CRX-ის პროექტის სპონსორი გამოჩნდა. ესე იგი, ჩემ არხს ყავს პირველი სპონსორი და უკვე ვიწყებ CRX-ის გაკეთებას და მინდა უბრალოდ რომ თქვენ კომენტარებში დაწეროთ და გამოიცნოთ ვინ შეიძლება იყოს ის კომპანია, რომელმაც დაასპონსორა ეს პროექტი. იმიტომ რომ ძალიან მაგარი საქმის გაკეთებაში გვეხმარება და მე უკვე ვიწყებ, ანუ შემდეგი ვიდეო უკვე იქნება იმაზე თუ როგორ წავუყვანთ CRX-ს, დავშლით ძრავს, ნახავთ რა ხდება შიგნით, დავთვლით თანხებს დაახლოებით რა დაგვჭირდება, ანუ რომ ეს ყველაფერი გაკეთდეს და მოვიდეს პირველ სახელს დაუბრუნდეს და უკვე პროცესის ვიდეო გვექნება და ეს ნამდვილად არ მჯერა რომ მართლა ეხლა ხდება. ძალიან დიდი მადლობა აი ამ კომპანიას, რომ ამ ვიდეოს რომ რა ვიდეოსაც დავდებ, ანუ შემდეგ კვირაში მან გაიგებთ რომელი არის ეს კომპანია, რომელმაც აი გაბედა და ეს პროექტი დაასპონსორა. და მოკლედ გამოიწერეთ ჩემი არხი აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან მჭირდება მართლა. მინდა რომ დაახლოებით თებერვლის თვეში უკვე 10,000 გამომწერზე ვიყოთ და გთხოვთ რომ შემიწყოთ ხელი და გამოიწეროთ არხი. ნახეთ ჩემი ვიდეოები, რაღაცა ვიდეოები მიდევს უკვე და მგონია რომ მოგეწონებათ. დამილაიქეთ, დამიკომენტარეთ რაღაცები და მოკლედ შემდეგი ვიდეო უკვე იქნება ის თუ როგორ მიგვყავს ეს მანქანა. ვშლით ჯერ ყველაფერს აბსოლუტურად ნულამდე და შემდეგ უკვე ავაწყობთ.